მე დავიღალე. მე მეცინება. ბინდი თივსება ჩემი გონება. სახეზე ბინდი დამეფინება. გული მიწისკენ დაიწონება. შენც დაიღალე. შენც გეძინება. შენც კიდე იგრძნო მეტის სინათლე. ბინდი გიკარგავს შენ მოთმინებას და უყოვნებლივ დამაშინათო. მაგრამ სად ნახავთ ჩვენ სხვა სიხარულს? უერთმანეთოთ ამ მურტალ ქვეყნად. წავალ და წახვალ სულ გვეხსომება. რომ ერთ დროს კაცი და ქალი გვერკვა. და ყველაფერი ისევ იქნება. თუ ისევ შევხვდით სადმე და ოდეს. მოვლთხეებოდ, თუ დაიფნებოდ. ისევ ერთმანეთს გაუწვდით ტოტებს. და ვიგრძნობთ ვარჩი გაცრილ სინათლეს. ჭკნობა შეპარულ ფოთლების ცვენას. და რაღაც ძოლ და მარტივ სინათლეს. რამაც ამ ქვეყნად აღმოგვაცენა.